მოგესალმებით ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, სადაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. სანამ ტაროს გავშლიდეთ და დღეს გაიშლება ოშო ცენ ტარო, სანამ ტაროს გავშლიდეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი და იქვე მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული. აი ასეთი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. ასე დამგვარად დღეს, ესე იგი ჩვენ გვინდა, ჩვენ გავშლით ტაროს, ოშოცენ ტაროს, ასე თემაზე. ესე იგი საუბარი გვექნება ორ თაყვანის ცემელზე, თქვენ ცხოვრებაში ორ თაყვანის ცემელზე და ამ ორიდან რომელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად და ნახოთ აბა რა დახმარებას გაგიწევთ ტაროს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, რომელ თაყვანისმცემელზე გააკეთოთ არჩევანი. შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ესე იგი პირველი შეკითხვა, პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე შეკითხვა, პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება საზოგადოებაში, საზოგადოების მიმართ, სამყაროს მიმართ დამოკიდებულება მისი და ზოგადად მისი პიროვნება. მეორე. მესამე, თქვენ ორნი, ანუ თქვენ ამ პირველ თაყვანისმცემელთან. ეხლა მეორე თაყვანისმცემელთან ურთიერთობაზე. მეოთხე შეკითხვა, მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება სამყაროსა და საზოგადოების მიმართ და ზოგადად მისი პიროვნება როგორია? და მეექვსე, თქვენ ორნი, ანუ თქვენ ამ მეორე თაყვანისმცემელთან როგორ წარიმართება ურთიერთობა და რამდენად ერთმანეთისთვის ხართ, ასე ვთქვათ, შექმნილი ამ სამყაროში. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები. აბა ვნახოთ, მისი ფიქრები, პირველი თაყვანისმცემლის ფიქრები თქვენს მიმართ. პირველი თაყვანისმცემლის ფიქრები თქვენს მიმართ. ესე იგი პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები. ეს ადამიანი ბოლომდე არ იხსნება თქვენთან. ის ამჯობინებს დღესდღეობით პასიურ მდგომარეობაში ოფნას. უფრო დამკვირვებლის მდგომარეობაშია. მეორე შეკითხვა, პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება საზოგადოებაში, სოციუმში, მისი პიროვნება აბა როგორია? მისი პიროვნება იცით როგორია? უყვარს აი ესეთი საზეიმოდ გამოსვლა, ყურადღების მიქცევა, რომ ვითომ წარმატებულია, იქნებ წარმატებულია კიდევაც, მაგრამ აი ეს მოსწონს რაღაც, აი ეს პირველობა და ყურადღების მიქცევა საზოგადოების. მისი პიროვნება, აბა ვნახოთ, მისი პიროვნება. მისი პიროვნება არის. მისი პიროვნება. იცით რა არის, როგორ არის, ის ნიღბავს თავის ემოციებს, თავის დეპრესიას, თავის ნეგატიურ ფიქრებს, აი რაღაცა მოჩვენებითი მხიარულობით, მოჩვენებითი ვითომ წარმატებულობით. აგესმით, შეიძლება მოჩვენებითი სიცილითაც კი.
მაგრამ შეიძლება მიტრიალდეს და ძალიან ისე შეიცვალოს მან სახე. უბრალოდ არაჩვენებს ის თავის ნამდვილ დეპრესიულ, ნამდვილ ფიქრიან ბუნებას, ასე ვთქვათ. მესამე, თქვენ ორნი, თქვენ ამ პიროვნებასთან, ამ პირველ თაყვანისმცემელთან, აბა ვნახოთ, როგორი ურთიერთობა ჩამოგიყალიბდებათ. იცით, როგორი ურთიერთობა ჩემოკარგო, რომ ამ ადამიანს არ უნდა წარსულიდან გამოსვლა. აი, აქაც კი ჩანს, არ უნდა, ვერ ახერხებს, იცით. შეიძლება რაღაცა მომენტში გამოიდაროს, მომენტში იყოს მხიარული, მაგრამ სტაბილურად მას არ შეუძლია ასე ყოფნა. ანუ სტაბილურად ის ვერ ირგებს, იმ ნიღაბს გესმის. ერთხელაც არის მომენტები, როცა ნიღბის გარეშე უხდება ყოფნა. უწევს, უბრალოდ უწევს ყოფნა. და აი ეს აბრკოლებს ამ თქვენს ურთიერთობას. ის წარსულიდან ვერ გამოდის. თუ ის წარსულიდან გამოვა, მაშინ იქნებოდა ყველაფერი სხვანაირად. თქვენი ურთიერთობა იქნებოდა მართლა შესანიშნავი, მაგრამ მას ეს უჭირს, ამ წარსულიდან გამოსვლა. მოდით ახლა ვნახოთ, აბა მეორე თაყვანისმცემელთან რა სიტუაციაა. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ვნახოთ. ო. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება ასეთია. ძალიან მხიარული, ენერგიული. ძალიან მხიარული, ენერგიული. შეიძლება ითქვას, რომ აი ცოტა მომეტებულად მხიარული და ძალიან რო ვიტყვი, აი ამ ურთიერთობაში უყვარს პირველობა, უყვარს წამყვანი, აი ამ ურთიერთობის წაყვანა და თქვენზე უპირატეს მდგომარეობაში თავისთავის აყვანა. ვითომ აი თქვენზე ბევრად უკეთესი იყოს. ვნახოთ მეხუთე შეკითხვა. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება სამყაროსა და საზოგადოების მიმართ, ზოგადად სოციუმში როგორია ეს პიროვნება, რა პიროვნება. აბა ვნახოთ. მეორე პიროვნება მართლა ციცით, რაღაც თითქოს ცხოვრებისეული სიმწიფე აქვს ამ ადამიანს, რაღაც გამოვლილი აქვს, რაღაც გამოცდილებები აქვს მიღებული ცხოვრებისეული. შესაბამისად ქვეცნობიერიც, ინტუიციაც განვითარებული აქვს, გესმით? შეიძლება ხუმრობდეს, ოხუნჯობდეს, იცინოდეს, მაგრამ მას გააჩნია რაღაც ცხოვრებისეული სიბრძნეც, რაც მან წარსულმა შეძინა. აბა ვნახოთ, თქვენ ორნი, ანუ თქვენ აი ამ მეორე თაყვანისმცემელთან როგორი ურთიერთობა გექნებათ? ვნახოთ, როგორი ურთიერთობა გექნებათ. იცით, როგორი ურთიერთობა გექნებათ, რომ აი ნაკლოვანი, როგორ გითხრათ, აი მისი სრულყოფილებისთვის რომ რაღაცა არის საჭირო, კიდევ რაღაცა, გესმით? იმისათვის რომ ითქვას, რომ აი როგორი სრულყოფილი ურთიერთობა არის. ისე რომ პირველ თაყვანისმცემელთანაც და მეორე თაყვანისმცემელთანაც არ არის სრულყოფილი ურთიერთობა, გესმით? არ ჩანს არცერთთან სრულყოფილი ურთიერთობა. ერთთანაც როიტყვან მარილი აკლია და მეორესთანაც აკლია აი ესეთი რაღაცა სრულყოფილება, გესმით? აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი. საუბრობთ ურთიერთობებზე და ესე იგი ვცდილობთ რომ გავარკვიოთ ორი თაყვანისმცემლიდან რომელზე გააკეთოთ არჩევანი. პირველი შეკითხვა. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები. მეორე შეკითხვა. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება საზოგადოებაში, სოციუმში, მისი პიროვნება ზოგადად ვინ არის. მესამე. თქვენ ორნი, ანუ თქვენი ურთიერთობა ამ პირველ თაყვანისმცემლთან როგორ აეწყობა, რა ურთიერთობა ჩამოყალიბდება. ეხლა მეორე თაყვანისმცემელზე გადავიდეთ. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება სამყაროსა და საზოგადოების მიმართ.
და მისი პიროვნება ზოგადად და თქვენ ორნი, ესე იგი თქვენ ამ მეორე დაპანიცემულთან როგორ ჩამოყალიბდება ურთიერთობა. ნუ ნახოთ. ესე იგი, აქეთკენ არის პირველი თაყვანისმლის ინფორმაცია, აქეთკენ მეორე. ნახოთ აბა პირველთან. პირველი თაყვანისმლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები. შეიძლება თქვას აქ გამოჩნდა ადამიანი, რომელიც არის პატიოსანი, სუფთასულის, უყვარს, აი სიცოცხლე უყვარს და მოსწონს აი ამ ურთიერთობაში ყოფნა თქვენთან. მეორე პირველი თაყვანისმლის დამოკიდებულება სამყაროსა და საზოგადოების მიმართ, ზოგადად სოციუმში ეს პიროვნება და მისი პიროვნება ზოგადად. აი ეს პიროვნება, იცით როგორია? აი მართლა, მართლა კარგი პიროვნება ჩანს. თუმცა მას აქვს აგროვილი რაღაც ისეთი ნეგატიური, ნუ ცხოვრებისეული რაღაც აზრები გონებაში, რაც ზოგადად აი უშხამავს ხასიათს, იცით? მე არ ვიცი ახლა ამ პიროვნებას რა შეხვდა, რა გადახვდა წარსულში, მაგრამ აი ეს ფიქრები ძალიან ტვირთად აწევს მის ემოციებს, იცით? აი დაბინძურებული აქვს ემოციები და ზოგჯერ დეპრესიაშიც კი შეიძლება წავიდეს დროდადრო, აი ფიქრებში. მისი ემოციები ჩანს აი აქ და რა ვიცი, აი საჭიროა ადამიან ეს ადამიანი დაეუფლოს მედიტაციას თუ აქვს ეს ცოდნა. ძალიან კარგი იქნებოდა. და რაც შეეხება მისი სტატუსის საზოგადოებაში და სოციუმში, აბა ნახოთ მისი მდგომარეობა, როგორ გრძნობს თავს საზოგადოებაში. როგორ გრძნობს თავს საზოგადოებაში? ძალიან კარგად. ძალიან მეგობრული, ძალიან კონტაქტური. ენერგია აქვს მას, დიდი ენერგია აქვს, გესმით? აი პოზიტიური ენერგია აქვს. და რაც შეეხება მის ფიქრებს, ეს უფრო პირადად ამ პიროვნების პრობლემაა, გესმით? აი ეს ფიქრები მხოლოდ ამ პიროვნების სულშია და ცოტა რიხოს ამძიმებს ეს რაღაცა პრობლემები. სულიერი. თორე ისე ძალიან კონტაქტური და ძალიან მეგობრულია. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან როგორი იქნება. თქვენ რაღაც ვერ გრძნობთ თავს, იცით? აი ეს პიროვნება, აი ამისი ფიქრები სწორედ აისახება თქვენს ურთიერთობაზე, იცით? მისი დეპრესია, მისი ფიქრები, ხო, ბოლოს გამოამჟღავნებს ამ ურთიერთობაში. შეიძლება ითქვას, რომ აი ეს მისი ფიქრები, ხო, აი თქვენს ურთიერთობას ძალიან ძიმეთ ლაიტმოტივად გაყვება. ძალიან ძიმეთ და შეიძლება თქოს დამძიმებს კიდევაც. ეს ადამიანი უნდა განთავისუფლდეს აი ამ ფიქრებისგან, ძალიან განთავისუფლდეს, თორემ აისახება თქვენს ურთიერთობაზე. შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენზედაც გადამოვა, იცით, მისი ეს დეპრესია და მისი ფიქრები. აბა ნახოთ ახლა მეორე პიროვნება, მეორე თაყვანისმელი რა ტიპია. მეორე თაყვანისმელი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე თაყვანისმელი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აქ თუ ესეც ძალიან პატიოსანი და ძალიან ლაღი ადამიანია, რომელსაც ცხოვრება უყვარს, აქ პირიქით მებრძოლი, ძალიან მატერიალური აზროვნების და თავისუფლების მოყარე და ძალიან დებოშიორი, ასე ვთქვათ, აი ხმაურიანი რაღაც ისეთი ძალიან. აბა როგორია ეს ადამიანი სოციუმში, საზოგადოებაში და მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა? ეს ადამიანიც ესეთივე არის, იცით, ღებულობს სამყაროსთან, სამყაროდან ღებულობს აი ინფორმაციას, როგორ იცით, აი ატარებს ნეგატიურ ინფორმაციასაც ძალიან მშვენივრად ღებულობს, ისე რომ არ ღიზიანდება, არ იწევს მასში რაღაცა სიბრაზეს რაღაცა. აი ძალიან ისე ლოგიკურად ღებულობს ამ თითოეულ ინფორმაციას, როგორც დადებით ინფორმაციას, ასევე უარყოფით ინფორმაციებს. აი რო იტყვი, იცით როგორია? აი ფეხებზე მკიდიური დამოკიდებულება აქვს აი ნებისმიერი რაღაც ინფორმაციების მიმართ, თუ თვითონ არ შეეხება ეს ინფორმაცია პირადად თვითონ. აბა როგორი ურთიერთობა გექნებათ, გაქვთ მასთან? როგორი ურთიერთობა?
აქ ჩანს ესეთი ურთიერთობა, რომ თქვენთვის ეს ურთიერთობა არის უფრო გამოცდილების მიღება. Უფრო გამოცდილების მიღება. აბა რამდენად პერსპექტივა ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა? Перспектива, რამდენად აქვს თქვენს ურთიერთობას ამ პიროვნებასთან? Перспектива. Перспектива არ არის ამ პიროვნებასთან? Ара. Аба პირველ თაყვანისმცემელთან ნახოთ პერსპექტივა ურთიერთობის. Арц აქ. Арц აქ არ არის პერსპექტივა. Арц ერთ თაყვანისმცემელთან არ არის ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა. ეს გავშალეთ ჩვენ ორი ვარიანტი. დაგვრჩა მესამე ვარიანტი. აბა ვნახოთ მესამე ვარიანტი რას გვეტყვის. ორი თაყვანისმცემლიდან რომელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ეს არის მესამე ვარიანტი. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი გამოიწერეთ, რომ აი ესეთი საჯარო გაშლები ნახოთ ხოლმე და პირდაპირი ჩართვებით არ გამოგრჩეთ. პირველი. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მისი ფიქრები. მეორე შეკითხვა. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, მისი პიროვნება, ეს პიროვნება სოციუმში. მესამე. თქვენ ორნი. ანუ თქვენი ურთიერთობა ამ პირველ თაყვანისმცემლთან. შემდეგ. ახლა მეორე თაყვანისმცემელზე გადავიდეთ. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მეორე თაყვანისმცემლის დამოკიდებულება სამყაროსა და სოციუმში საზოგადოების მიმართ. მისი პიროვნება და თქვენ ორნი. ხო, ну, принципе, ხო ეს არის. თქვენ ორნი. ესე იგი, აქეთ არის პირველი თაყვანისმცემელი, აქეთ არის მეორე. პირველი. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება თქვენს მიმართ დღეს ასეთია, რომ თქვენ მისთვის ხართ ყველაფერი დღეს. უყარხართ, ცნობები აქვს. ოცნებებში ფრინავს პირდაპირ აი ბედნიერებისგან. მეორე, პირველი თაყვანისმცემლის დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, მისი პიროვნება. ეს ადამიანი არის ეს სასაული. შემოქმედი შეიძლება ითქვას სამყაროსთან დაახლოებული პიროვნება, სამყაროსთან ახლოს მდგომი. შემოქმედი, მას რაღაცის ნიჭი აქვს. თუმცა ყოველ ჩვენთაგანში არის რაღაც ეს ნიჭი, მაგრამ ამ ადამიანში რაღაც გამოხატულია ეს ნიჭი. მესამე. თქვენ ორნი ამ ურთიერთობაში, ანუ პირველ შესანიშნავია. ეს ურთიერთობა არის შესანიშნავი სათქვენოა პირდაპირ. მე არ ამგონია, კი ბატონო, გავაგრძელებ მეორე თაყვანისმცემელზე და საუბარს, მაგრამ ასეთი არ ამგონია, რომ იყოს, როგორც აი ეს არის. ნახოთ აბა, მეორე თაყვანისმცემელი. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორც ხედავ მე, ვინც ახლა ამას უყურებს, ის ქალბატონი არის ძალიან კარგი ხასიათების. მეორე თაყვანისმცემელი თქვენს მიმართ ძალიან კარგად გრძნობს თავს. შემდეგ, მეორე თაყვანისმცემელი საზოგადოებაში, სოციუმში. მეორე თაყვანისმცემელი ცოტა იცი თეგოლი ტიპია, ეს ფრთხალი ტიპია, შიში თქა, რო ვიტყვენ, აი შიშით დამდგარი, აი ამ სამყაროსთან, სამყაროს წინაშე, მაგრამ გამოვიდა აი ამ შიშებიდან და რო ვიტყვენ, აი ხლა არის აი ამ ცხოვრების წინაშე, დამდგარი რაღაცა პრობლემების წინაშე, მაგრამ შვენივრად ართმევს თავს. შემდეგ, თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობაში იცით რა არის? აი თქვენ თვითონ ხართ ბუნებით, რომ ამასთანაც კარგად ხართ და ამასთანაც, მაგრამ რაც შეეხება ურთიერთობის აწყობას, აი ამ პირველ თაყვანისმცემელთან აგეწყობათ ურთიერთობა. ნახეთ, პირველ თაყვანისმცემელთან ამოვიდა ესეთი ძალიან ისეთი კარგი მეგობრული ურთიერთობა სულიერების დონეზე. გესმით? სულიერების დონეზე თქვენ უგებთ წყინვალეთ ერთმანეთს და ეს ადამიანი შესანიშნავი ადამიანი,
სამყაროსთან თანადგომა ჩანს მისი შემომქმედი, აი როგორც იტყვი, აი რაღაც მიმართულებით არის ნიჭიერი, იცით? და თქვენზე შეყვარებული რას თავარია. აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი შემოკარგებო. პირველი ორი ვარიანტი, ნუ ისე რა, მაგრამ ეს მაგალითად, აი აქ გამოკვეთილია ძალიან ისე აშკარად, რომ აი ამ თაყვანისმცემელთან თქვენი ურთიერთობა იქნება ძალიან პერსპექტიული. თუმცა მეორესთანაც ჩანს ურთიერთობის აწყობა, მაგრამ ამასთან განსაკუთრებით. აი ესეთი იყო ეს ტაროს საჯარო გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ თემაზე ორი თაყვანისმცემლიდან, რომელზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. რომელი ვარიანტი რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. მოიწონეთ ვიდეო, თუ რა თქმა უნდა მოგეწონებათ. ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატვა ტაროს მიმართ. და აგრეთვე მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ ესე იგი პერსონალურად ვისაც გნებავთ, რომ უფრო მეტი შეკითხვა დასვათ ტაროსთან, ამისთვის არის პერსონალურად ტაროს გაშლა. ონლაინში, ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის, Viber-ის ან Messenger-ის აპლიკაციებით. მოგესმით? თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო ტარო გიპასუხებთ, მე ვიქნები შუამავალი, რომ თქვენ ინფორმაციის მომწოდებელი. აი ასე დამგვარად დღევანდელი ტაროს გაშლა დასრულდა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ ეს ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი ტაროს მიმართ. მინდა დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე.